უკრაინამ ოფიციალურად დაადასტურა, რომ ფრთოსანი რაკეტა ფლამინგოთი დაბომბა რუსეთის ქალაქი ჩებოქსარი და იქ განლაგებული სამხედრო სამრეწველო კომპლექსის ქარხანა. ანუ მეგობრებო, ეს იმას ნიშნავს, რომ უკრაინიდან ფრთოსანი რაკეტით დაიბომბა 1400 კილომეტრზე მოშორებული სამიზნე ჩებოქსარი, ჩუვაშეთია. გესმით? მოსკოვამდე სადღაც 700 კილომეტრი არის უკრაინის საზღვრიდან. ანუ უკრაინას არა მარტო დრონები აქვს, რომელიც 2000 კილომეტრზე დაფრინავენ და ურალს ბომბავენ, არამედ უკვე აქვს ფრთოსანი რაკეტები საკუთარი წარმოების, რომელიც რუსეთის სიღრმეებში დაბომბავს სტრატეგიულ სამხედრო ობიექტებს. და პლუს შეერთებულმა შტატებმა, ტრამპმა მოხსნა შორი მოქმედების რადიუსის რაკეტების უკრაინისთვის მიწოდების გადაწყვეტილების ვეტო. ანუ ამიერიდან შეერთებული შტატები უკრაინას მიაწვდის შორი მოქმედების უზუსტეს თანამედროვე რაკეტებს. ტაში კუკური. რუსეთს დედა რო ეტყნება, ახლაც ვერ ხვდებით, ქოცებო? თქვენს დედიკო რუსეთს და მამიკო პუტინს, რომელსაც სამხედრო აღლუმი ვერ ჩაუტარებია წითელ მოედანზე უკრაინული დრონების შიშით.